მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება აქ და მოდით ვნახოთ საჯარო გაშლა თემით, რა უნდა იცოდეთ ახლა. როდესაც ეს ვიდეო შეგხვდათ, გაშლა გვექნება ორ ვარიანტიანი და ვნახოთ აბა რა უნდა იცოდეთ ახლა. რა უნდა იცოდეს ახლა პირველმა ვარიანტმა და რა უნდა იცოდეს ახლა მეორე ვარიანტმა. ქვებსაც დავამატებთ. პირველი ვარიანტი ასეთი შავი ქვა გვაქვს, მეორე ვარიანტი ასეთი მწვანე ქვა. აირჩიეთ სასურველი, რომელიც მეტად გიზიდავთ, გეძახით. მეგობრებო, საჯარო გაშლები უფასო არის, ამიტომაც ენერგიების დაბალანსების მიზნით აუცილებლად უნდა მოიწონოთ ეს ვიდეო და აკომენტარეთ კიდევაც, ვისაც ამის სურვილი გაქვთ, იმიტომ რომ უკუ კავშირი ყოველთვის არის დაკავშირებული ბალანსთან. და პირადი კონსულტაციის მსურველებმა რა თქმა უნდა მომწერეთ პირადში. აირჩიეთ ვარიანტი. ვინც ვერ მოასწრო არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ, ჩვენ კი ვიწყებთ პირველი ვარიანტიდან. პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ შავი ქვა. რა უნდა იცოდეთ ახლა? არკანი ხმლების 4-იანი. პირველ რიგში უნდა იცოდეთ ის, რომ ახლა აშკარად ხედავ, რომ ხართ რაღაც გარკვეულ აპათიურ ემოციებში. თითქოს თქვენი სხეულიც, თქვენი გონებაც ასე თუ ისე გადატვირთული არის. რაღაც გარკვეულ არც ისე სასიამოვნო სტაბილურობაში ხართ გაჭედილი. აი ნახეთ, სტაბილურობა არსებობს ორნაირი. სტაბილურობა როგორც სიმყარე, ხო? და სტაბილურობა როგორც რაღაც მომაბეზრებელი განა რუტინა, არამედ უფრო მომაბეზრებელი ერთი და იგივე მბრუნავი სიტუაცია. და აქ მე ვუყურებ პირველი ვარიანტი საკმაოდ გადაღრილ ადამიანებს, რომლებიც არიან გაჩერებულნი ერთ ადგილას, იყურებიან შორს და გიჭირთ კონკრეტული სიტუაციიდან გამოსვლა. და პირველ რიგში თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რაც აუცილებლად უნდა გითხრათ, ეს არის ის, რომ თქვენ გჭირდებათ დასვენება. აუცილებლად უნდა დაასვენოთ როგორც თქვენი გონება, როგორც თქვენი ფსიქიკა, ასევე თქვენი სხეულიც. იმიტომ რომ ის სიტუაცია, რომელშიც ახლა ხართ, დასვენების გარეშე ვერანაირად ვერ მოგვარდება. კი თქვენ შეიძლება ფიქრობდეთ, რომ აი მე ამას ვიზამ, მე იმას ვიზამ, კიდევ ცოტა ხანი არ ვიცი, თავს გადავიტვირთავ, ვიშრომებ და იქნებ მე მოგვარდესო, მაგრამ მეგობრებო, შრომა კარგია, შრომის მოყვარეობაც კარგია, კი ბატონო, ყოჩაღები მყავხართ, მაგრამ პირველი ვარიანტი ერთი დღე მაინც აუცილებლად დაასვენეთ საკუთარი თავი, საკუთარი გონება და საკუთარი სხეულიც. და 1 საათით მაინც ყველანაირი ტელეფონების და ყველაფრის გარეშე, უბრალოდ რომ დაწვეთ და დაისვენოთ, ძალიან კარგად იმოქმედებს ეს თქვენზე. ნახოთ, აბა რა უნდა იცოდეს ახლა პირველმა ვარიანტმა? რა უნდა იცოდეს ახლა? რა უნდა იცოდეთ ახლა? არკანი მზე. მზე აუცილებლად გამოანათებს, პირდაპირ ეს სიტყვები წამოვიდა ჩემკენ, თანაც ნახეთ, როგორი არკანები არის. აქ ადამიანი იყურება შორს. შორს ხედავთ ნისლს, რაღაც ღრუბლებს. აქ კი ნახეთ, შორიდან უკვე ამოდის მზე, მიუხედავად იმისა, რომ აქ უკვე რაღაც გარკვეული არსებები არის, ხო? პირველი ვარიანტი. ის პრობლემა, რომელზედაც თქვენ ცხოვრების ამ ეტაპზე ყველაზე მეტად დარდობთ, აუცილებლად მოგვარდება. განსაკუთრებით თუ ეს პრობლემა ეხება რაღაც გარკვეულ მატერიალურ ასპექტებს, მაგალითად თქვენს ფინანსებს, თქვენს ჯანმრთელობას ან რაღაც მსგავს. ასევე თუ თქვენ მაგალითად გაქვთ რაღაც პრობლემა შვილთან დაკავშირებით, ეს პრობლემაც აუცილებლად მოგვარდება. დავამატოთ კიდევ არკანები და ვნახოთ, რა უნდა იცოდეს ახლა პირველმა ვარიანტმა. არკანი პენტაკლების 7-იანი, არკანი თასების მეფე, არკანი კვერთხების 7-იანი. იცით, თქვენ მუდმივად ბრძოლობთ, იბრძვით. იბრძვით გგონიათ, რომ ებრძვით ადამიანებს, სიტუაციებს, მაგრამ რეალურად ებრძვით საკუთარ თავს და საკუთარ ემოციებს. პირველი ვარიანტი, თქვენ აუცილებლად მიიღებთ თქვენთვის სასურველ შედეგს იმ სიტუაციაში, რომელშიც თქვენ ყველაზე მეტად გსურთ, მაგრამ თქვენ გჭირდებათ, რომ ასე თასების მეფესავით აღივსოთ ემოციებით, აღავსოთ საკუთარი თავი, აღედგინოთ თქვენი ენერგიები. აუცილებლად დაისვენეთ და დაფიქრდით რეალურად
ვის ებრძვით და რატომ ებრძვით? რატომ ცდილობთ, რომ ვიღაცას რაღაც დაუმტკიცოთ, ვიღაცას რაღაც აჩვენოთ, რომ აი თქვენ ასეთი ან მაგარი ხართ, ან ოჩახი ხართ, ან ისეთი ხართ, ან ასეთი ხართ. იცით, რამდენი ადამიანი არსებობს, ზუსტად იმდენი აზრი არსებობს. ადამიანს თუ არ მოსწონხართ, დამიჯერეთ, ვერანაირად ვერ შეაცვლევინებთ აზრს. პირიქით უარესი იქნება თუ თქვენ ეცდებით, რომ აი თავი მოაწონოთ რაღაცნაირად. ასევე მოქმედებს პირიქითაც. ამიტომაც მოეშვით სხვებისთვის რაღაცეების დამტკიცებას, კონცენტრირდით საკუთარ თავზე და რაც მთავარია, დაისვენეთ პირველი ვარიანტი. ძალიან ყოჩაღები ხართ, ნამდვილად, ძალიან ბევრი რაღაც გაქვთ გადატანილი, მე ამას ვხედავ, მაგრამ ახლა ამ ეტაპზე გჭირდებათ დასვენება, ერთი დღით მაინც. სულ ეს არის პირველი ვარიანტი, უღრმესი მადლობა. ეს დასტა იდეალური არის ასეთ თემებზე გაშლისთვის და გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე, მეორე ვარიანტი, უკაცრავად ჩხილებისთვის. მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა არკანი თასების პაჟე. თქვენს რეალობაში აშკარად მოდის რაღაც ახალი ენერგიები, განახლებული ენერგიები. შესაძლოა ახლო წარსულში გაგიჩნდათ რაღაც ახალი ინტერესი, ან ახალი ჰობი, ან ახალი ადამიანი გამოჩნდა თქვენს რეალობაში, ამასაც არ გამოვრიცხავდი. მაგრამ თუ თქვენს რეალობაში გამოჩნდა ახლო წარსულში ახალი პიროვნება, რომანტიული ასპექტით, ამ შემთხვევაში გეტყოდით იმას, რომ ადამიანი ჯერჯერობით არ არის თქვენთან მიმართებაში განწყობილი სერიოზულად და თუ ურთიერთობა არის დაწყებით ეტაპზე, პრინციპში ყველაფერი გასაგები არის, თავიდანვე ერთმანეთის მიმართ შეიძლება არ იყვნენ ადამიანები სერიოზულად განწყობილნი, ხო? მაგრამ თუ ურთიერთობა უკვე გრძელდება და ადამიანის რაღაც ქმედებები თქვენთან მიმართებაში არ იცვლება, არ ხდება უფრო ინტენსიური. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არის ერთი ესეთი პატარა წითელი დროშა. იცოდეთ, რომ ადამიანი დარჩენილი არის რაღაც ისეთ ემოციებში, როდესაც ურთიერთობა მხოლოდ და მხოლოდ იწყება. ანუ მისი გრძნობები მხოლოდ საწყის ეტაპზე არის ახლა. დავამატოთ არკანები და ვნახოთ, რა უნდა იცოდეს ახლა მეორე ვარიანტმა. რა უნდა იცოდეთ ახლა მეორე ვარიანტი? არკანი სამსჯავრო, არკანი პენტაკლების პაჟი, რაინდი უკაცრავად. უპირველეს ყოვლისა მეორე ვარიანტი თქვენთანაც იმას ვიტყოდი, რომ რაიმე სახის ფინანსური პრობლემები თუ არის ან კარიერული პრობლემები, იცოდეთ, რომ ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება ახლო მომავალში, მაქსიმუმ 2 კვირის განმავლობაში, გავიმეორებ მაქსიმუმ. და რაც შეეხება დანარჩენს, იცით, აქ ხედავ, რომ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით გაქვთ ფიქრები, ღელვები, ნერვიულობები და პირდაპირ ვიტყვი, ეს ადამიანი ამდენ ნერვიულობას თქვენი მხრიდან არ იმსახურებს. ზოგადად, აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენს რეალობაში არის ენერგია და როდესაც ჩვენ ადამიანზე გვეფიქრება, ვფიქრობთ ადამიანზე ინტენსიურად, ამ დროს რა თქმა უნდა ჩვენ მას ვაძლევთ ენერგიებს. და ეს აუცილებლად უნდა გაიაზროთ, აუცილებლად უნდა დაამუშაოთ ეს თქვენი ფიქრები, გაუშვათ ეს თქვენი ფიქრები. ასევე დავამატებდი იმას, რომ მეორე ვარიანტი თქვენ ახლა ხართ რაღაც ძალიან მძლავრ ტრანსფორმაციებში. დავამატოთ არკანები, რა უნდა იცოდეს ახლა მეორე ვარიანტმა. თასების 7-იანი, არკანი შეყვარებულები და არკანი თასების 10-იანი. იცით, ახლა ალბათ ძალიან ბანალურად შეიძლება ჟღერდეს ის, რასაც ვიტყვი, ზედმეტად ბანალურად და ზედაპირულადაც კი, მაგრამ მეგობრებო, რა სახის პრობლემებიც არ უნდა იყოს თქვენს რეალობაში. მე კი ვხედავ, რომ ყველა სხვადასხვანაირი პრობლემები აქვს, ვიღაცას სასიყვარულო ასპექტით, ვიღაცას ფინანსური ასპექტით, ვიღაცას კიდევ რაღაც სხვა პრობლემა აქვს კონკრეტული. იცოდეთ, მეორე ვარიანტი თქვენი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც ახლა გაქვთ, რომელიც ყველაზე მეტად გაწვევათ შინაგანად, აი რომელზედაც ახლა გაგეფიქრათ, იცოდეთ, რომ ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება. რომც ეს თქვენ ახლა ძალიან ფანტასტიკურად და შეუძლებლად გეჩვენებოდეთ.
ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება, მაგრამ უნდა ისწავლოთ მეტი სიყვარული საკუთარი თავის მიმართ და მეტი თანადგომა. და პირდაპირ ვიტყვი, არავინ არ არის ვალდებული გვერდში დაგვიდგეს, არავინ არ არის ვალდებული დაგვეხმაროს რაღაცაში, ხო? არავის არ აქვს ჩვენი ვალი, ისევე როგორც ჩვენ არ გვაქვს არავისი ვალი. დაიმახსოვრეთ ეს. ამიტომაც უნდა ვიყოთ მადლიერები გვერდში დგომისთვის, თანადგომისთვის და პლუს ამასთან ერთად გახსოვდეთ, რომ როგორც თქვენ შეგიძლიათ რომ დაუდგეთ გვერდში საკუთარ თავს, ასე ვერასდროს ვერავინ ვერ დაგიდგებათ. და თუ თქვენ როდესაც საკუთარ თავთან მარტო რჩებით, საკუთარ თავს ლანძღავთ, ეჭხუბებით, ცუდი სიტყვებით და ნეგატივით მიმართავთ, ამ შემთხვევაში სხვებთან ნუ გექნებათ იმის პრეტენზია, რომ მოგმართონ პოზიტიურად, გცენ პატივი და ასე შემდეგ. მესმის, ბევრად უფრო მარტივი არის ეს თქვა, ვიდრე გააკეთო, მაგრამ მეორე ვარიანტი მეტი სიყვარული გჭირდებათ საკუთარი თავის მიმართ. აი, დღეიდან არ აქვს მნიშვნელობა, როდის უყურებთ ამ ვიდეოს, დაიმახსოვრეთ ეს ჩემი სიტყვები და საკუთარ თავს უთხარით კომპლიმენტები, უთხარით თბილი სიტყვები, დაუდექით გვერდში. სულ ეს არის მეგობრებო, მე თქვენ ამაზე გემშვიდობებით, ბედნიერი დრო და წარმატება.